Time, weather and... საქართველოს კულტურის სამინისტრო. შემოქმედებითი საქართველო და რადიო სივრცე წარმოგიდგენთ. საფილუ მერე ზურმუხტო ჩემო სამშობლო მყარეო. ხმარებით შემოსილი შეღამების ქნარი ქროლით იწვევს, ცისფერ ლანდებს და ხეებში აქსოვს. პოეზია ეთერში. საიოთნოვა, განა მე მშიერი ვიყავ, კითხულობს ზაზა პაპუაშვილი. განა მე მშიერი ვიყავ, ჭამისათვის წამოვედი. შენთან ლაპარაკი მსურდა და მისათვის წამოვედი. მინდა დილა გავათენო ღამისათვის წამოვედი, დამავიწყდა ვეღარო ამბობ რამისათვის წამოვედი. შენ სახელმწიფო გვირგვინო ჩემი თავი ტარასშია, დიახ მეტად მორთული ხარ დიბასშია, ხარასშია. ნათალო ბროლის ფიცარო სანდალის ფანჯარაშია, პირი ოქროს სარკეს გიგავს ჯამისათვის წამოვედი. მოდი თვალო დამავალე სარგებელში ენას მოგცემ, თავთ ბარათის ალაგასა მეჯლისისალ ხენას მოგცემ. მუდამ შენს კარს ვიახლები, ჩემსა თავსა შენად მოგცემ, ან მომკალ, ან დამარჩინე, ამისათვის წამოვედი. სულ ქვეყანა რომ მოგროვდე შენი ფასი ვერ ითქმება, რა ინდოეთს, რა ფრანგოეთს შენის თანა სად იქნება? ეს საწყალი საიათნოვა მთელს ქვეყანას ებრალება, ალაბი გადმოვიარე და შამისათვის წამოვედი. პოეზია ეთერში, რადიო სივრცეზე.